ადლის ქუჩაზე მეცამეტე ჩეხის კეთილ მოწყობა მიმდინარეობს. პროექტის ფარგლებში ტერიტორიის მოასფალტებაა დაგეგმილი. მოეწყობა გარეგანათების სისტემაც. პროექტის ღირებულება 268599 ლარს შეადგენს. ინფრასტრუქტურული სამუშაოები ქალაქის ვიცემერმა მოინახულა. მიმდინარეობს ქუჩების კეთილმოწყობის სამუშაოები, ამჟამად შემოყოფებით ადლის ქუჩის მონაკვეთებში, ადლის ქუჩაზე შეიძლება თქვას და მის განშტოებებზე. ხელშეკრულებით გათვალისწინებული არის ადლის ქუჩის 13 სხვადასხვა მონაკვეთის ჩიხის და განშტოების კეთილმოწყობის სამუშაოები, გერძოდ ასფალტირების სამუშაოები. აღნიშნული ხელშეკრულებით ასევე გათვალისწინებული არის ანგესის ქუჩისა და ლეხთა მარია კაცხევის დამაკავშირებელი ქუჩის მშენებლობის სამუშაოები, ასევე გონიოკვარიათის დასახლებაში ანდრია პირველწოდებულის 54 ნომრიდან სხვაზე გამსვლელი გზის მონაკვეთის კეთილმოწყობის სამუშაოები.